ახლა უნდა მივიწვიოთ საქართველოს ნატოში ეს განცხადება ევროპაში ამერიკის სახმელეთო ჯარების ყოფილმა მეთაურმა გენერალ ბენ ჰოჯესმა გააკეთა. საქართველოს ნატოში გაწევრიანებასა და შავი ზღვის რეგიონში ამერიკული სტრატეგიის განვითარებაზე მან პოლიტიკური ორგანიზაცია ჯეოქეისის მიერ ორგანიზებული ონლაინ დისკუსიის დროს ისაუბრა. გენერალ ჰოჯესმა შავი ზღვის რეგიონის სტრატეგიულ მნიშვნელობას გაუსვა ხაზი და აღნიშნა, რომ ამერიკაც და ნატოც უფრო მეტად უნდა აქცევდნენ ყურადღებას ამ რეგიონს. ბენ ჰოჯესმა ჩამოთვალა ის ნაბიჯებიც, რომელიც ვაშინგტონმა უნდა გადადგა საქართველოს მხარდასაჭერად. გენერლის განცხადებით, ამერიკა საქართველოს ყველა გამოწვევაში უნდა დაუდგეს გვერდით, მათ შორის კრემლის წინაშეც. ბენ ჰოჯესმა ასევე განაცხადა, რომ უმჯობესია საქართველომ და უკრაინამ ერთობლივად აიმაღლონ ხმა, აამაღლონ მათ შესახებ ცნობიერება ვაშინგტონში და გაახადონ თავიანთი სახელმწიფოები უფრო მიმზიდველი ინვესტიციებისათვის. გენერალმა ასევე ისაუბრა უფრო მეტი და მასშტაბური ერთობლივი სამხედრო წვრთნების ჩატარების აუცილებლობასა და საქართველოში სამხედრო ინფრასტრუქტურაში ინვესტიციების ჩადებაზე. მე ვფიქრობ, საქართველო ნატოში უკვე უნდა იყოს გაწევრიანებული და დიდი ხნის წინაც უნდა ყოფილიყო. კრემლს არ აქვს უფლება ვეტო დაადოს იმას, რისი გაკეთებაც ქართველ ხალხს ალიანსს და ევროკავშირს სურს. უნდა დავასრულოთ იმაზე მღელვარება, რომ კრემლის პროვოცირება არ გამოვიწვიოთ. ახლავე უნდა მოვიწვიოთ საქართველო ნატოში. ჩვენ გვაქვს მსგავსი პრეცედენტი. დასავლეთ გერმანია ნატოს წევრი გახდა, როდესაც აღმოსავლეთ გერმანიაში საბჭოთა ჯარი იდგა. ასე რომ არსებობს სახელმწიფოს ნატოში მიწვევის პრეცედენტი. შემთხვევაში კი თუ მისი ნაწილი ოკუპირებულია რუსეთის მიერ. საქართველომ უნდა განაგრძოს, რასაც აკეთებს, განაგრძოს მუშაობა მედეგობაზე, რომ ქართველებს ჰქონდეთ ნდობა საკუთარი დემოკრატიული ინსტიტუტებისადმი. საჭირო ამ ნდობის შენება სხვაგვარად რუსული დეზინფორმაციისადმი ძალიან მოწყვლადი იქნებით. ამერიკის შეერთებული შტატები კი ყოველთვის და ყველაფერში გვერდში უნდა დაუდგეს საქართველოს, მათ შორის საარჩევნო სისტემის გამჭვირვალობის გაუმჯობესებაში, პრესის თავისუფლების გაუმჯობესებაში, მთავრობის გამჭვირვალობის გაუმჯობესებაში. შტატები საქართველოს მხარში უნდა ამოუდგეს კრემლის წინაშეც. ვაშინგტონმა მკაფიოდ უნდა განაცხადოს, რომ ის საქართველოს გვერდითაა.